გამარჯობა, მე ვარ თემო ინესარიძე და ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი სამხრეთის კავკასიის ეთერში. მე სოფლის მეურნეობის კუთხით წელს სამცხე ჯავახეთში კინვა მოსახლეობის ხეხილი და ნათესები დააზარალა. გასულ წელს მოყვანილი მოსავლის რეალიზაციის პრობლემაც დადგა რეგიონში. ასობით ტონა კომბოსტო და კარტოფილი სარდაფებში ტება. ამ ფონზე რა სერვისებს თავაზობს სოფლის მეურნეობის სამინისტრო ადგილობრივ ფერმერებს და რატომ არ ხდება გაზაფხულის ყინვების დაზღვევა? ამ და სხვა თემებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ნანა ზუბაშვილი. მოგესალმებით ქალბატონ ნანა, მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმრობისთვის. გადმო, თქვენთან პირველი კითხვით მაინტერესებს, როგორ რა ხდებათ ამჟამად ჩვენს რეგიონში? წეს მოსახლეობა ძალიან დააზარალა ამ ყინვამ და ძალიან დიდი რაოდენობის მოსავალი ფაქტობრივად განადგურდა და ზოგიერთ მოსავალი წელს შეიძლება არც იყოს. მაინტერესებს რა სურჩევთ იმ ფერმერებს, რომლებიც დააზარალდნენ და როგორ უნდა მოიქცენ იმ შემთხვევაში, როდესაც მსგავსი ფაქტის წინაშე შედგებიან? რა სახის ღონისძიებებია საჭირო, რომ ავერიდოთ თავი ამ მსგავსი სახის შედეგებისგან? კი ბატონო, მივესალმები სამხრეთის კარიბჭეს, მივესალმები ჩვენ მოსახლეობას. დავაზუსტებ, თუ შეიძლება, ეს არის სოფლის განვითარების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახური, იმიტომ რამოდენიმეჯერ შეიცვალა დასახელება და ვესმის თქვენი. უშუალოდ მინდა გითხრათ, რომ წელს ყინვა იყო, ნამდვილად დაფიქსირდა და დაახლოებით სამცხე-ჯავახეთის რეგიონში იყო 1200 ჰექტარი დაზიანებული. ძირითადი დარტყმა ყინვამ მიაყენა ხეხილს და კაკლოვან კულტურებს, ანუ ფაქტიურად ჩავთვალოთ, რომ კაკლის მოსავალი შეიძლება ძალიან მინიმალური იყოს სამცხე-ჯავახეთში და დაზიანდა ძირითადად სამი მუნიციპალიტეტი. ეს არის ადიგენის, ახალციხის და ასპინძის მუნიციპალიტეტი. აქაც ესეთი იყოფა რა, ფაქტიურად ადიგენში და ასპინძაში გაცილებით მეტია დაზიანებული, ხოლო ახალციხეში შედარებით ნაკლები. ახლა იცით რა არის, თქვენ სწორედ ახსენეთ, ჩვენ გვაქვს აგროდაზღვევა, მაგრამ აქ არ არის ჩანაწერი და უშუალოდ საგაზაფხულო. აი რა განსხვავება საგაზაფხულო და საშემოდგომო ყინვებს შორის, რატომ არ ხდება? იცით რა არის, ეს არის ძირითადად ექსპერტების საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად გვევალება ხოლმე სტატისტიკის, ესე ვთქვათ, მოძიება, ასევე შეტანა და ასევე წინადადებების წარდგენა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. ჩვენმა, ასე ვთქვათ, სამსახურმა რამოდენიმეჯერ დავსვით ეს საკითხი, რომ სამცხე-ჯავახეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენთან ფაქტიურად არ ხდება, ესე ვთქვათ, საშემოდგომო წაყინვები, ძირითადად არის საგაზაფხულო წაყინვები. ამიტომ ეს საკითხი მივაწოდეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, უკვე მეორე წელია დაფიქსირდა და აქაც იცით რა არის, ეს ხელაღებით არ შეიძლება ვთქვათ რაღაცა სტატისტიკურად დავსვათ, რომ აი მაინცდამაინც ყოველ წელს არის, ხო? თუმცა ამაზე ნახეთ, ერთ მაგალითს მოვიყვანთ. როცა ჩვენ დავსვით საკითხი, რომ ზოგადად არის სეტყვის საშიშროებები და საგაზაფხულო სწორედ სეტყვის დაზიანებები ხდება, მე წამოვიღე სპეციალურად ბროშურა, ჩვენ გვაქვს სააგენტოში სეტყვის საწინააღმდეგო ბადეების დასაფინანსებელი დაფინანსების პროექტი, რითაც ისარგებლა რამოდენიმე ფერმერმა. უფრო ეს ფასიანი მომსახურება ალბათ, ხო? დიახ, ეს არ არის ფასიანი, ეს არის ჩვეულებრივი საგრანტო კომპონენტი, სადაც არის თანამონაწილეობითი დაფინანსება, ანუ ფერმერს თუ უნდა სეტყვის ბადეების შეძენა, ფაქტიურად ჩვენთან უნდა გააკეთოს, როცა არის ღია, ეს არის დახურული და ღია საგრანტო პროგრამები, არის მიმდინარე პროგრამები, არის უკვე სეზონურად დახურული, ხო? რომ თუ ფერმერს უნდა სეტყვის საწინააღმდეგო დაუშვათ ბადის შეძენა, მას თავისუფლად შეუძლია მოგვაკითხოს ჩვენ და მივაღებინებთ მონაწილეობას, ოღონდ ეს არის თანამონაწილეობითი დაფინანსება, რა თქმა უნდა. რა შეეხება გვიმეორებს ამ მოყინვას, ჩვენ ისევ დავსვავთ ამ საკითხს. იცით რა არის, დაზღვევა არ ეხება მხოლოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ძირითადად თქვენ იცით, რომ აქ მონაწილეობა საბანკო სექტორი, ანუ ძირითადად კერძო სექტორია. ამიტომ დიდი მოლაპარაკებები გვჭირდება ხოლმე კერძო სექტორის დასარწმუნებლად, რომ სწორედ საგაზაფხულო მოყინვები არის დასაზღვევი ამ ეტაპზე, ხო? ამიტომ ამაზე მიმდინარეობს საუბარი, ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია და ვიმედოვნებ, რომ აგრო დაზღვევა
საზღვრებაში ეს ჩანაწერიც გახდება კონკრეტულ სად რეგიონის სპეციფიკი და გამოდინება. ანუ ჩვენს რეგიონს სამცხე-ჯავახეთს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ზოგადად სოფლის მეურნეობის კუთხით განვითარებით. განვითარების ხრივ და ის მე ფერმერები და მეურნეები რომლებიც სადაც მოყავთ ეს მასალა დაახლოებით 70% მაინც ხოლოდ შედამოხმარებისთვის იყენებენ ამ პროდუქტებს და დაახლოებით 30% ან შე უფრო ნაკლებს ახდენენ რეალიზაციას. აი თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეს რიცხვები გაიზარდოს და ადგილობრივმა ფერმერებმა უფრო მეტი ფინანსური სარგებელი ნახონ, იმიტომ რომ ფაქტია რომ არის პოტენციალი, მაგრამ არ ხდება ამ პოტენციალის სრულად ათვისება. რა უნდა გაკეთდეს? კი, ნუ პირველ ეტაპზე იცით რა არის ჩვენ ზოგადად მაინც ჯერ კიდევ ვითვლებით მონოკულტურის მწარმოებლად. ანუ ძირითადი ჩვენი მოსავალი არის დაახლოებით უფრო მეტად კარტოფილი, ხო? ნახეთ როგორ არის ყველა განვითარებულ ქვეყანაში მონოკულტურაზე დამოკიდებულება უკვე თანდათან შემცირდა და შემცირებულია. ფერმერი არ უნდა იყოს დამოკიდებული ერთ კულტურაზე, იმიტომ რომ უნდა მოახდინოს პერმანენტულად ჩანაცვლება. როცა შენ ხარ დამოკიდებული ერთ კულტურაზე და კარტოფილი სხვათა შორის ყველაზე ესეთი როგორ ავთქვა სენსიტიურ კულტურად ითვლება ზოგადად მემცენარეობაში და ნახეთ თუ გადავამოწმებთ ბოლო 5 წლის მონაცემებს, ანუ კარტოფილის ფასი როგორც აი ესეთი გულის ცუდი გულის კარდიოგრაფას რო შევათარებთ, ფაქტიურად აი ესეთი ინფაქტური დიაგრამები შეიძლება მივიღოთ. რასაც ვერ ვიტყვით მაგალითად პარკოსან კულტურებზე, რასაც ვერ ვიტყვით მარცვლოვან კულტურებზე, სტაფილოზეც კი და ჭარხალზეც, თუმცა კომპოსტოც ამ შემთხვევაში უკვე ჯიშობრივზეა დამოკიდებული. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის სააგენტოს წარმომადგენლების და საკონსულტაციო სამსახურების, რომ ფერმერს მივაწოდოთ ყველაზე დიდი ინფორმაცია სხვა კულტურებზე, რა შეიძლება კიდე მოიყვანოს. მიდგომა არის შესაძლებელი. კი, მიდგომა არის აბსოლუტურად შესაძლებელი და ჩვენ გვიძლია ასე, მიდგომა არის ფაქტიურად შესაძლებელი, ტექნოლოგია არის შესაძლებელი, ყველაფერი შესაძლებელია. იცით რა არის? ნახეთ ახლა დღემდე ვერ დათესეს, ხო? გაჭირდა კლიმატური პირობების გამო. გლობალური დათბობის საკითხებია, კლიმატური ღონისძიებებია სხვა გასატარებელი. ანუ რაღაცები იცვლება. ამიტომ ფერმერს ჩვენთან ერთად რაღაცა პულსზე უნდა ეჭიროს ხელი საბაზრო ღირებულებებზე. ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე, რა სახის კულტურები შეიძლება იყოს? ყველაფერი შეგვიძლია. და თუ თქვა საწარმოო ხარჯები, იმ შემთხვევაში თქვა თუ სტაფილოზეა სხვა კულტურის ჩანაცვლება ამ კარტოფილს, რაც ძირითადად ძირითადი. არა, პირიქით მე ბევრჯერ ბევრ შეხვედრაზე მეთქვია ხოლმე ეს მაგალითი. მაგალითად, კარტოფილს 1 ჰექტარზე ჭირდება დაახლოებით 16000 ლარი, რომ მოიყვანო და ჩვენ ხო ვიძახით, რომ ჩვენ ვართ მე კარტოფილე რეგიონი. თუ ესე კონკრეტულად და კრიტიკულად მიუდგებით, არა ვართ თლათ ესე ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ჩვენი საშუალო მოსავლიანობა იყო დაახლოებით 19-23 ტონა ჰექტარზე. ეს იცით რა მიზერული მოსავალია კარტოფილისთვის. როცა ჩვენ სტაფილოში შეგვიძლია მივახციოთ 65-70 ტონას. ნახეთ, როცა ხარჯი სტაფილოს მოყვანაზე მაგალითად არის 7000-8000 ლარი. ამიტომ კარტოფილში შესაძლებელია ნახეთ სეგმენტი უნდა შეიცვალოს. აი მე მინდა ვთქვა, რომ გუშინწინ ჩვენ ყავდა ჰოლანდიელები და მათი სეგმენტი კარტოფილში სხვათა შორის არის საექსპორტო სათესლე კარტოფილის წარმოება ადგილზე, იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფერი კლიმატური პირობებისა, ჩვენთან შესაძლებელია რომ ვაწარმოოთ უვიროსო სათესლე მასალა და კონკრეტულ ეს გულისხმობს იმას, რომ თუ ჩვენ სწორედ დავგეგმავთ აგროკულტურას, შეგვიძლია მივიღოთ სუფთა ელიტური და სუპერ ელიტური სათესლე მასალა, რომელიც არ არის დაავადებული, რომელიც არის ჯანსაღი და შეგვიძლია გავიტანოთ მაგალითად პაკისტანში, ირანში, აზერბაიჯანში და ასე შემდეგ. ანუ ნახეთ, ისინი უკვე განვითარებულები არიან მით უმეტეს მე კარტოფილებაში და ხედავენ არასასურსათო კარტოფილის მოყვანაში ჩვენ პოტენციალს, არამედ სათესლე კარტოფილის წარმოებაში. აი თქვა, წარმოვიდგინოთ, რომ ეს ყველაფერი ასე იდეალურად მოხდა ამ კულტურების დათესვა და მოყვანა, თუმცა ამ ფონზე ადგილობრივი მოსახლეობა უპირისპირდება რეალიზაციის პრობლემას, რომელიც ძალიან ბევრი წელია უკვე აწუხებს ადგილობრივებს და წელს ასობით ტონა კომპოსტოს და კარტოფილის გადაყრა მოხდა. და ადგილობრივი ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ასახელებენ, რომ ხდება ძალიან
ბევრი პროდუქტის იმპორტირება სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენს ქვეყანაში და ეს უშლის ხელს იმ კონკურენციას, რაც ადგილობრივ ბაზარზე უნდა იყოს და ის იმ იაფასიანი პროდუქტი, რომელიც სხვა ქვეყნებიდან შემოდის, აქაურ საბაზრო ფას ადგილობრივი პროდუქციისას ძალიან უფრო წევს აქაურ ფას, მოკლედ. და რას ფიქრობ, რა უნდა გაკეთეს სახელმწიფოს მხრიდან, რომ ეს დარეგულირდეს და არ დაზარალდნენ ადგილობრივი ფერმერები, როდესაც შესაძლებელია პირიქით მათი პროდუქციის გამოყენება და ადგილობრივ ბაზარზე რეალიზაცია? მოდი მე დავიწყებ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყველასია, მაგრამ მე დავიწყებ, რატო არ მოყავს, რატო ვერ ყიდის ფერმერი დაბალი ფასით. და რატო უჯდება თურქს დაუშვათ ფერმერს თუ უკრაინელ ფერმერს კარტოფილი 30 თეთრი და რატო მოწონს ეს ფასი? ნახეთ, ნუ ჯერ ერთი იმას ვიტყვი, რომ 21 ჩვენ უკვე ასოცირების ხელშეკრულების ეტაპზე ვართ, ესე ვთქვათ, ხო, დიდ ნაბიჯებს ვდგავთ ამ კუთხით და მინდა გითხრათ, რომ იქ არის ჩანაწერი, რაც უშუალოდ სხვა შემომტანს არ მისცემს საშუალებას, ანუ სახელმწიფომ უნდა ამოქმედოს ეს მუხლი, რომ სხვა შემომტანი როცა შემოვა, მან უნდა დაუწესოს, რომ მის ფერმერზე ნაკლებად არ გაყიდოს. ეს ერთი, როცა უკვე რაღაც მთლიანად ძალაში ხდება ასე. პრაქტიკაში ხდება სხვა ქვეყნებში ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ეტაპზე ვართ ასოცირების ხელშეკრულების, რაღაც ნაბიჯებს ვდგავთ, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. მაგრამ ახლა დაუბრუნდები პირველ კითხვას, რატო უჯდება დაუშვათ თურქს თუ სხვა შემომტან? ძირითადად ხო ამბობენ, რომ შემოდის თურქული, შემოდის უკრაინული და ნუ მოლდავური თუ ეს. ხო, ნახეთ, მათი საშუალო მოსავლიანობა არის 45 ზევით. ამიტომ, ნახეთ, ის ხარჯი, რაც მათ აქვს გაწეული ამ ერთი ტონა კარტოფილის მოყვანაში, ფაქტიურად ამოიგებენ იმ მოსავლიანობით, რაც არის. ამიტომ მათ უღლით. ეხლა რასაც იძახიან ჩვენი ფერმერები, იცით რა, ჩვენ ვერც ერთი პროდუქტი ჯერჯერობით ვერ ვაკმაყოფილებთ შიდა ბაზარს, მათ შორის კარტოფილით. როგორ ფიქრობთ? ეს ხარისხის კუთხით თუ რაოდენობის კუთხით? ეს რაოდენობის კუთხით გულისხმობთ, ანუ ჩვენი საშუალო მოსავლიანობა მთლიანად რო გადავიანგარიშოთ კარტოფილიც კი ვერ აკმაყოფილებს ჩვენ შიდა ბაზარს, წარმოიდგინეთ თქვენ. იმიტომ რომ როგორი თემაა და ნახეთ, როცა იგი ხარჯავს 1 ჰექტარზე ამხელა თანხას და ვერ იღებს შესაბამის მოსავალს, მას არ უღირს რო გაყიდოს 30 45 თეთრად, რის გამოც ესენი ინახავენ. სასაწყობე მეურნეობებიც, ხო, ჩვენ კი ვიძახით, რომ ისინი ინახავენ. ნახეთ, ჭკვიანი ფერმერი ყიდის მინდვრიდან, როგორც კი მოსავალს იღებს. ჩვენ გვაქვს ამისი ფაქტები, აი ხვილის არჩება გასაყიდი, დაუშვათ ბორჯომის ზედა ზონას ტაბაწყურ მოლითს არჩება გასაყიდი, ხო? ნუ ახალქალაქში და ნინოწმინდეში მეტნაკლებად უფრო ორიენტირებულია, ტრადიციულად ესე ხდება, რომ იცოდნენ, რომ ზამთარში ფასი იწევდა, დაუშვათ კარტოფილის, და ამ შემთხვევაში ინახავდნენ. მაგრამ საქმე რაშია, იცით, რომ ხშირ შემთხვევაში მათი სასაწყობე მეურნეობები არ აკმაყოფილებს ფილებს და როც დააკმაყოფილებს, მათ არ აქვს იმ ხელა მოსავალი მიღებული, რომ უღირდეს 45 თეთრად გაყიდვა. თორემ აი გეუბნებით, რომ ჩვენ თვითონაც მიუხედავთ იმისა, რომ სახელმწიფო ვერ ერევა კერძო სექტორში და ესეთ გაყიდვის საკითხებში, ხო, მიუხედავთ ამისა, ჩვენ ეს საკითხი გულთან მივიტანეთ, ვაცნობებთ ამის შესახებ, რა თქმა უნდა, სამინისტროს. სამინისტრო მაქსიმალურად ერთვება ხოლმე ამ პროცესში, რომ გამოაგზავნოს დისტრიბუტორები, მსხვილი შემსყიდველები. იყო ამისი ტენდენციებიც, მე შემიძლია ხა თუ საჭიროება დადგა გვარი სახელებიც კი გითხრათ და კომპანიებიც, ვინ გამოაგზავნოთ ჩვენ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ადგილზე ჩამოსულებს აღარ მიყიდეს 45 თეთრად. ხა ამას, ხო, ამას არავინ იყიდი და იაფად სიტყვა. აი სასაწყობე მეურნეობები ვახსენოთ, ამას რა ვთქვა, 2020 წელს დაყენებული იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ უნდა მოხდეს ამ ხრივ რა იმას განვითარება და შეიქმნას სასაწყობე მეურნეობები, თუმცა დღემდე ჩვენს რეგიონში ვერ ხედავთ თითქმის ვერც ერთ სასაწყობე მეურნეობას და ადგილობრივებს უწევთ. ინდენად მასშტაბურად არა, რა თქვა, იმ რაოდენობის ფერმერებს, რაც ყავს, თქვა, მათი მოსავლის, თქვა, 50% მაინც დასაწყობები მაინც რო იქნას შესაძლებელი, ფაქტობრივად არ არის და მათ უწევთ თავიანთ სახელმწიფოებში შენახოთ, რაც ბუნებრივია, ვერ უზნო ყავს იმ შესანახი პირობებს, რაც რეალურად ამ მოსავალს ჭირდება. ნახეთ, ჩვენ შეგიძლიათ, ჩვენ ესეთი rda.gov.gi გვაქვს საიტი, ეს არის სააგენტოს საიტი, სადაც აგერ წამოვიღე გზამკვლევი. ნახეთ, აქა გვაქვს ჩვენ
ესე თქვა თანადაფინანსების კომპონენტი, ეს იყო გამოცხადებული, აი შემნახველი და გადამამუშავებელი სასაწყობე მეურნეობების. ეს არის გრანტი, რომელიც 28-მდე არის ღია. ეს არის თანადაფინანსებული პროექტი ჩვენ და სასიხარულოთ, პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ სადღაც 20-მდე განაცხადი არის შესული ამ ეტაპზე უკვე, თუმცა ჩვენი ქართველების ის ხო იცით, ბოლო დღემდე მიყვავს ხოლმე რაღაცები. ამდენად ფიქრობთ, რომ რაოდენობა გაიზრდება, მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო, რომ 4-5 პროექტი, რაც უკვე მიმდინარეა, ეს დაფინანსდა იაფი აგრო სესხის ხელშეწყობით და ძალიან ბევრმა სწორედ სასაწყობე მეურნეობებზე შეიტანა. მე ვიმედოვნებ, რომ სად შეგვიძლია თქვა, სად შეუძლიათ ფერმერებს სასაწყობე მეურნეობების შესახებ ინფორმაციას მოძიება, ან სად არის ჩვენს რეგიონში ხელმისაწვდომი ეს მეურნეობები, სადაც რის გამოყენებაც მათ შეუძლიათ. რამდენად დაიტევს თქვა ადგილობრივ ბაზარზე? არა, და ის მე ვერ გეტყვით ის რაოდენობა, იცით რა არის, აქ არის შეიძლება აღმოჩნდეს, ნუ 20-მა თუ 25-მა შეიტანა სიტყვაზე, ხო, აქ არის დოკუმენტალურად განსახილველი და უშოთ ვისი არის ნამდვილად სტანდარტს შეესაბამება თუ არა, ხო, ჩვენ ხო ისე არ ვაფინანსებთ, არა, ეს მთელი კომისიას გადის, მათ შორის სამინისტროსთან არსებული სამეცნიერო ცენტრის დასტური ჭირდება, რომ რეალურად ეს არის ის სასაწყობე მეურნეობითო სამაცივრე, რომელიც გამოადგება, და მხოლოდ ამის მერე უკავშირდებიან ფერმერს, მათ შორის მონიტორინგიც ხდება, რამდენად რეალურია მისი საბუთი და ადეკვატური, და შემდეგ უკვე ხდება დაფინანსება. მე ვიმედოვნებ, რომ ამ 20-დან ჩვენ ძალიან გაგვეხარდება თუ 10 სასაწყობე მეურნეობის დაფინანსება, ეს ნუ ჭყალებში ვამბობ პროცენტულად, 50% მაინც განხორციელდება, იმიტომ რომ ძირითადი გათვლა ხდება 200 ტონიან იმაზე, ანუ თუ 200 ტონაზე ნაკლებ სასაწყობე მეურნეობას, ანუ არ ვერ მოხვდები ჩვენ საგრანტო პროექტში, ამიტომ აქცენტი აღებული სწორედ 200 ტონიანი და ზევით. ეს რომელიმე კონკრეტული ვთქვათ არის ხილბოსტანზე თუ რასახის პროდუქტებია? არა, შეიძლება ნებისმიერზე წარადგინო ჩვენთან საგრანტო პროექტი, ანუ ხა ჩვენთან ძირითადად ხდება სტაფილო, ჭარხალი, კომბოსტო, მათ შორის ასევე კარტოფილზე, რა თქმა უნდა, და ასევე მნიშვნელოვანია, რომ მარცვლეულ კულტურებზე მოხდეს, და ჩვენთან ძალიან კარგია, როცა ახლა მაგალითად დაითესა საკმაოდ დიდი რაოდენობის მარცვლოვანი კულტურები, რაც სამცხე-ჯავახეთისთვის ყოველთვის იყო ტრადიციული, და თან პლუს ჩანაცვლება ხდება ნელ-ნელა ამ კარტოფილის, ესე იგი. ქალბატონო, ცირდით რომ შევეხოთ, თქვა, აღხსენეთ რეალიზაციის პრობლემა. ადგილობრივ ფერმერებს თუ შეუძლიათ, რომ თქვა, გაიტანონ ეს პროდუქტი ექსპორტზე სხვადასხვა ქვეყნებში, და რა დაახლოებით რა სახის პროცედურები უნდა გაიარონ მათ დოკუმენტალურად ხარისხის კონტროლის ხერხს ვის უნდა მიმართონ, და თქვა, რა ეტაპებია, რომ ეს ყველაფერი გაიარონ და მოხდინონ მათი პროდუქტის რეალიზაცია? დიახ, ახლა ნახეთ რა არის. კარტოფილი ზოგადად არის კულტურა, რომელიც გაჯერებულია ევროპის ქვეყნები. ანუ ჩვენთან მე მახსოვს, რომ შარშანწინ კიდე თქვენთან ვიყავ ისტუმრად და არ ვიცი 2 თუ 3 წლის წინ, და ვახსენე, რომ მაგალითად იმ ღირებულებათა ჯაჭვში, რაც იყო და უშოთ ჩვენი რეგიონიდან, რომ შესაძლებელია ევროპის ბაზარზე გავიდეს, კარტოფილი ნამდვილად არ არის ის კულტურა, რომელიც ჭირდება დღეს ევროპას ჩვენგან. ახეთ რასაც ვერ ვიტყვი სტაფილოზე, რასაც ვერ ვიტყვი ნიორზე, თუმცა ნიორსაც რაღაცა შესაბამისი ზღვარი აქვს დაწესებული, იმიტომ რომ გაჯერებულია, ხო? რასაც ვერ ვიტყვი სხვა კულტურებზე. ანუ ჩვენ სხვა კულტურებში გვაქვს ნიშა, რომ გავიტანონ კარტოფილს, რაც შეეხება, ნახეთ, ჩვენ არ გვაქვს ფერმერებთან, სწორედ მაგიტომ მივდივართ, რომ ევროპელს შემსყიდველს ჭირდება მისი პერმანენტული სწორი ლაბორატორიული დასკვნა. სად მოყავს, როგორ მოყავს, სად, ანუ ჭირდება მისი მთელი ისტორია. რა, სად არის მოყვანილი, ნიტრატებით არის სავსე თუ არა, შეესაბამება თუ არა ეს მაგალითად მისი პროდუქტი რაღაცა ლაბორატორიულ ჩარჩოებს. აქაც ნახეთ, თუ ჩვენ გაგვაქვს ისრაელში სიტყვაზე ვამბობთ, იმათ თავიანთი მოთხოვნა აქვს, ევროპის ქვეყნებს თავიანთი, ამერიკაში სხვა. ანუ ყველას სხვადასხვა მოთხოვნა აქვს, და ჩვენ ესეთი მაგალითი სხვათაშორის ყველზე გქონდა, იმიტომ რომ ბევრ სეგმენტზე გვინდოდა გასვლა და დავიწყეთ ამისი მოკვლევა.
პირველ ეტაპზე რაც უნდა გააკეთოს ეს რომ ლაბორატორიული დასკვნა უნდა იდოს აუცილებლად შეუძლიათ მოგმართონ ჩვენს კონსულტაციისათვის თუ ჩვენ ვერ დავაკმაყოფილებთ სურსათის ეროვნული სააგენტო არსებობს ამისთვის არის კიდე ISO სერტიფიცირების საკონსულტაციო ცენტრები რაც მნიშვნელოვანია და კიდე გვაქვს Global Gap ეს არსებობს ესეთი სერტიფიცირება ეს რას ნიშნავს იცი მინდვრიდან მაგიდამდე ანუ სადღაც ესეთი ჯაჭვი არსებობს იმიტომ რომ ამისი ჩანაწერი უნდა არსებობდეს თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ევროპაში გავიტანოთ ამიტომ თუ ფერმერი მზად არის ამ ყველაფრის თუ ჩვენ ამას თავაზობთ სახელმწიფო ახსენს რაიმე სახის სუბსიდირებას გავსი ლაბორატორიული კვლევის დროს თქვა რაიმე პროგრამა არსებობს რომელიც დაეხმარონ ამ რეალიზაციის ერთადერთი მე გეტყვით არსებობს პროგრამა რომელიც კოოპერატივებს ეხება კოოპერატივების კუთხით ჩვენ არის ტექნიკური დახმარების კომპონენტი თუ კოოპერატივი აწარმოებს შესაბამისი სახის მაგალითად ყველია თუ რაც არის ხო შესაბამისი სახის პროდუქციას კოოპერატივების განვითარების სააგენტოს აქვს ტექნიკური დახმარების კომპონენტი ეს ნიშნავს რომ დაწყებული ლოგოდან დამთავრებული თავისი ISO HASPI და ასე შემდეგ მათ შეუძლიათ ამისი დაფინანსება მე როგორ უნდა მოახდინონ მაგალითად კოოპერატივების ჩამოყალიბება ადგილობრივმა ფერმერმა და რა პლუსები აქვს თქვა ამ სახის გაერთიანების ჩამოყალიბებას რა შეუწყობს ხელს ადგილობრივ ფერმერებს? კი, იცით რა არის ჩვენ როგორი თემა გვაქვს? იცით მე ისტორიულად მახსენდება ხოლმე არასამთავრობოების დაფუძნება, რაღაცა ბევრი უცებ როცა არის რაღაცა პროექტი, ვაფუძნებთ ბევრს და მე აღმოჩნდება რომ ნელ-ნელა მცირდება, რომ გაგრძელება შეიძლება არ კონდეს, იმიტომ რომ გათავისებული არ აქვს ფერმერებს, რომ ეს არის ჩვეულებრივი იურიდიული ორგანიზაციის ჩამოყალიბება, რომელსაც შემდგომ ჭირდება დასაბუთება ფინანსური საგადასახადო რაღაცა წარდგენა ხო საბუთებს იურიდიული ჩვეულებრივი ორგანიზაცია მარტივია ძალიან დაფუძნება და სხვადასხვანაირად ფუძდება მოდი ესე ვთქვათ თუ ჩვენ სააგენტოს გამოცხადებული აქვს მაგალითად დაფუძნების კომპონენტი არის ერთი. ანუ უნდა შეიკრიბოს ხუთი დაინტერესებული ერთი და იგივე კლასტერული ჯგუფის დაუშვათ მეცხოველე ფერმერი, მეფრინველე ფერმერი და ასე შემდეგ. დააფუძნოს ჩვენ შეგვიძლია საინფორმაციო საკონსულტაციებს ჩვენ გვაქვს ჩანაწერი და უშუალოდ ოქმი როგორ უნდა შედგეს, წესდება როგორ უნდა შედგეს და ასე შემდეგ. ჩამოაყალიბონ, მაგრამ მეორე უკვე ჩვენი პროექტების შესაბამისად არის მაგალითად მოთხოვნილი, რომ არა ნაკლებ 11 ფერმერისა, რომელსაც ეყოლება მაგალითად 50 სული საქონელი და ასე შემდეგ. აი ეს უკვე მეორე ხდება ხოლმე, ესე ვთქვათ შელამაზება და მე ზოგადად მინდა ყოველას გასაგონოთ თქვა და ამას ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ კოოპერატივები არ არის სახელმწიფოს მიერ ეხლა დაწყებული ინიცირება ჩვენ საქართველოს ზოგადად ჰქონდა დაწყებული ეს 1869 წელს 68 წელს ეს ილია ჭავჭავაძის მიერ იყო ინიცირებული ჩვენ ჰქონდა გილდიები ასოციაციები სადაც გაქონდა ეს ყველაფერი და ყველაზე მეტად მე რაც მომწონს ამ კოოპერატივებში რომ მათი სარეზერვო ფონდი რაც იყო მაშინ და ეხლაც ესეა სარეზერვო ფონდი ორიენტირებული იყო სოფელში პრობლემის მოგვარებაზე დაუშვათ ახალგაზრდების განათლებაზე მათ ამ თანხებით წარმოიდგინეთ შეეძლოთ გაეშვათ საზღვარგარეთ სასწავლებლად თავიანთი ახალგაზრდები. ამ შესაძლებლობის დროთა განმავლობაში წლების შემდეგ უფრო და უფრო მეტი ჩნდება და ალბათ ამიტომ ხდება აქტუალური ხალხი. დიახ. ამიტომ ჩვენთან ჭირდებათ ხოლმე ჩვენ დღესაც ვეხმარებით კოოპერატივებს რომ დაუშვათ შემოიტანონ საბუთების სწორი რეესტრი გააკეთონ, ატვირთონ და ასე შემდეგ. თუმცა კიდევ ამბობ და არის შესაძლებლობები. ეხლა ცოტა ხანში ჩვენთან გაიხსნება მერძევეობის მოდერნიზაციის ხელშეწყობის პროგრამა, დაიწყება კოოპერატივების რძის წარმოებელი, რძის პროდუქტების წარმოებელი კოოპერატივების ხელშეწყობა და ნუ მე ფუტკრეთ რა თქმა უნდა. ქალბატონო, ბოლოს შეკითხოს დაგიზოთ. მაინტერესებს დღეს ძალიან ბევრი პროგრამა და ბევრი შესაძლებლობა არსებობს ადგილობრივი ფერმერებისთვის, თუმცა ფუნებრივი არაფერი არ არის დახვე ან ბოლომდე დახვეწილი, ბოლომდე ამომწურავი. ამიტომ რა გვჭირდება? აი რა არის მთავარი პრიორიტეტი დღეს ჩვენს რეგიონში? რა უნდა განვითარდეს ყველაზე მეტად? რა საჭიროება აქვს რეგიონს იმისთვის, რომ თქვათ მთავარი ნაბიჯები გადაიდგას, რომ უფრო მეტად გაძლიერდნენ ადგილობრივი მეურნეები?
იცით რა არის ზოგადად ფერმერები ჩვენთან შინამეურნე მეტია ვიდრე დაუშვათ ესეთი მსხვილი ფერმერები. სხვათაშორის რეგისტრირებული ფერმერებიდან მხოლოდ სადღაც 30% გვაქვს, ვინც ორიენტირებულია გასაღებაზე. ამიტომ სახელმწიფო დაინტერესებულია იმ კუთხით, თუდად არ გამიგოთ რა თქმა უნდა, რომ ფერმერული მეურნეობები გამსხვილდეს. პირველი ეტაპი რაც უნდა მოხდეს, ეს არის მიწის ნაკვეთების ჩვენ და სამწუხაროდ ცუდი რეალობა დაგხვდა, იმიტომ რომ დანაწევრებულია ძალიან მიწები და ნებისმიერ კულტურაში შენ რომ მოგება მიიღო მარჟა, ხო უნდა იყოს დიდი ტერიტორია და უშუალოდ იგივე მარცვალში არანაკლებ 3 გექტრისა კარტოფილში და ასე შემდეგ. უპირველეს ყოვლისა ჩვენ დაინტერესებულები ვართ რომ გამსხვილდეს. ამიტომ იქნება სხვადასხვა ფონდების მხრიდანაც არის რომ იქნება კლასტერული ჯგუფები, იქნება ერთი პროდუქტი ერთი სოფელის კონცეფცია, ხო რომ წამოვიდეს. ანუ გვეხმარებიან მაგალითად ამ კუთხით რომ აი ეს საკითხები დაიცვას. რა თქმა უნდა ჩვენ ისევ და ისევ ვინიცირებთ რომ ჩვენ ძირითადად რეგიონში არის ორი პრიორიტეტული მიმართულება. ეს არის ერთწლოვანი ზამთრის კულტურები და ჩანაცვლება რომ მოხდეს მარცვლოვანი კულტურები აუცილებლად და მეორე არის მეცხოველეობის პროდუქტი. ანუ ჩვენ ერთ-ერთი წამყვანი რეგიონი ვართ როგორც სახორცე, ისე რძის პროდუქტების წარმოების კუთხით, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი მსხვილი ფერმერები საძოვრების კუთხით და საძოვრების კუთხით. ამიტომ თუნდაც საძოვრების კუთხით იქნება ეს თქვენ იცით ალბათ სახელმწიფოს ინიცირება რომ ფერმერები რომლებიც ესე აქტიურად ხმარობენ და უშუალოდ ამ საძოვრებს და იმას შეიძლება ინიცირებული იყოს რომ მათ გადაეცეთ კოოპერატივებს შემიძლია ჩამოთვალო რომ დაახლოებით 7 კოოპერატივს გადაეცა 400 ჰექტარზე მეტი საძოვარი აი ამ პროგრამის ფარგლებში. ამიტომ ასე ნელ-ნელა და უშუალოდ შეიძლება რამე პროგრამაში იყოს ისეთი საკითხი, რაც შეიძლება არ გამოდგეს ისეთი, ხო? ამ ეს არ არის, იცით რა არის? ერთხელ რომ დადებ, დოგმა არ არის. ამას ნელ-ნელა ვაკვირდებით, ცვლით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ფერმერებიც უფრო მეტ მოგებას ნახავენ. მადლობა.